Mașase Brunda, Vitpirda, Bereter și Dam, Gerat Ramis, Tavar și Ocozura, Gercija, Paricis, Satk Melista, interviu Struazura, Mugă Salmă, Vita, Didi Madlova, Gada Cemaș, Munat Eleo, Bistuis, Politicura, Dahun Zulului Trei, O, Dres Cartuli, Ocna Bistuis, Matvis Mișnelovani, procese, Vnahete, Modit, Gargo, Ulitru Davut, Mut, Helisu Plebaze, Sau Barsat, Rahte Voda, Rilobaze, Risi demonstrire, Bai, Otkwentu Gaiget, An Irakis, Sadgada, Uida, An Israt, Umda, Zina, Ure, să ne stratăm ce am avut. Ani knep schoana e rehedua, ca tot schoana e rehedua, tu mă ulenezi. Ara, ara, pe risi, ti rauți, ca să uite, alții comparte isc Thomas Gaudet, ani, stați mandate, vi s-ați avut videți în asta, gata, scoate lecola, prisala se ca pornebă, prida pe retrișe. Erti, mișelovani cadri, oram, ali stau uici, le stau în gonci, în zgada, pe urmă, da, aici era. Obahidze scena zia sunt de nebartos roier de Ivan Șulizgan, au ide tu arau de imaru utra de meniru au ide. E gaciunem. Da, tan și gudle escadrit sunt nahot paralelul. E gaciunem. Tan ca și ăștia verga i cu saiți a sole, ora ecne. Ho, e ca cic nebeha, formalul premier-ministri, am cu ecnis, romalic nebartos irups, irații zganro, scena zia au ide. Ho, ara, pe gavi, medi am ce-a dat studia, ca și întâi zgavi mei ore. Când stă damcea e getiro, ariba șuli, o getia de meni, o mazăs Ioan Șuli am bobdaro, o jet cum ar ci de bau, viseti șem surle beliau, e geti ipovara, o șansă ca o bahizi sahit, mi-o reipo, viseti o jet cum ar ci de bau, asta se pus upirobot, rața, este șem surle beliau de meni. Meti arată. Albă, tam asta nu cum ar ci de bau, abari te jobebda. Ho, șeile bau pro, viseti surle ricau și ricomet, metro le vizgare și rău, ke buloven. Ho, aruți, mara. A tu s-o vrea ca halia. Ivan Șos, romet, tuitoni, rapska, da, zvoate, le-a pus, ho, ho, stui, scargat, snobeli, aromic, premier, ministru, vicanul, da, jos, nominaluri. Da, tkvam, da, ro, gamo, ștrom, telian, stabil, gamo, baš, ja se slapara, komiro, Ivan Șuli, da, ce ulia politica, da, Ivan Șuli, a pus, ușer, a rehat, gamo, ștada, manam, de sruca, gamo, ștada, politica, ștada, zgasa, ge bihoro, e ga da, mi-a nia, vis, hrăși, cari, concentre, vrum, teli, zala, uprem, am ca naši, vins, tuitonari, a reps, sađaru, gamo, slep, șuram, ca naši, arasebos, raimete, pis, democratul, institute, arasebos, halis, pis, danacile, arasebos, acest balans, am să agheresc, ma ceolis imitiro, izahis, imitiro, da, obrundiro, ragața, corupții, riscă, viga, izah, da, rați, nici nu, rați, institute, biromet, ca nașul, dar se vede, romet, corupția, se vede, se ne arase, os moșlili, da, uitom, tuitom, tavis, ragața, pironul, imitiro, da, balans, os, ragața. Ho, am de ahali, araperi, arari, tata, stilul, de neha, trebam de li, am spectacle, tico, isro, dar rogor chance man martla fundamentul ragaza khar ma probleme bi aq shigmit imitrom tavar egzamnile bi ratsi qo iqo isro ragaza chven qola ert tavart erti gundi vart es utqvili ar ragaza es laparakobero vitom shigmi ragaza khteba qolaferi kargat ari ragaza tsimuli sipavulis ta khmaretqveleba inazalade bi shigmili spektakle qolaferi mara tsilobero ragaza es egzamnilebi gaushvan pirlolikshi ise mat khar damjerebshi ta aktivistebshi romlebis matona daekhmaron mere khmebis mobilizebashi ro vitom es ari ragaza urqebi monoliti da zhan kargat Tariana, ce a fost trebuie să arende, colo, etc. Mă gobari, da, ugea, este uria, da, asișende, asișende. E gicom tavari, am bavi, visi, da, hatuat, dres, mat, sadis. Hor, am din ea, gama, uite, taruit. Da, hlam, idem, uga, smeni, nu, tu sunt aduit, ero, ma cam deci mă usmen, dit, ma gram. Ras, am bobs, Ivan Șuelir, od sa-ți maschit, ho, să usmen, ristu, este aici, sa džahari, ba, șuelir, este alian, sa interesonat, zele, ho, tel zalit, stil, obdar, o media, ari de buda, dar o gurgat, schit, ho, be arga, ego, na, ma gram, jurnalistă, ma mai înședzele, smistuis, am de nimic, ho, este asma, modit, nahot, Ivan Șuelir, reacția de pasuh, ida, și am drum zuras, pasuh, sa-ți mă usm. Bătăno Bicina, rădăuțule, tira care bașul. Bătăno Bicina, rădăuțule, tira care bașul. Rădăuțule, tira care bașul. Rădăuțule, tira care bașul. Hoanu, ex, hois. Ai sari, ragața, visari. Sapčota stili, oegeti, da, ha, rusul stili, oegeti, roca, ragața, tuili, scatan, roginda, da, ugotai, tavhe, dura, troacu, mira, roaira, vișcera, e haro, haribașnu, moi, surot, i tonc asula. Ai vișcera, damiani, ragața, aruci, tavisi, oțnebe, bis, picși, hoda, magitic, horob, da, da, e trobota, da, mascola, pe și avlen, da, da. Ați ești cu listin sus, care ați la paragoda, dar să-ți asta sara pe da, ucep, ca ușul Mara ai tauhe dură, tunda, mugați unde da, ghid, ca să fii tot mai visul, mi-era și ușul, mi-era pe regada mi-ți
Tangavsam, rusul ambavsam. Tunca ia matascazis moșore, bista gașuabis, șemdugom romain, se madliere, bim zaprado, ramdinger, oilastau ca ucer, da medis, ar madliere, psat statula, esa rasimptomia, igive, coerom ambavsam, cak me magalite, imaši hom araris rom, iragle garibașule, ce sa zula, ego sertertertic candidat, imi sunt da i sađu, si imitom rom, tu ar se popsta neșeul, romozic, sau prop spato, ne bizina, unde ar se popde stam neșeul, au cele platanu. Es dumili risanat slodari, Situația vizahi, aranaria mi se informația ar asebos da asedar mu mismeni, ar situația vizahi, ragața șemdegi prezidenti, un aici nu hmosneba, alogamua vorosi se uhari bașul de da, enos da tu, tradi arcenepsi, moi cu cartul meu odsneba, prisim medisma cu armohteba, mere hoșeba magistrul si osos, a tada rigoz gadai, ona e hada, mere gada sos, da sos magata prezidenta, da, premieri se coleba, ori adamian romesat se urgent cu marci, de ba, este prezidente, ori mere premieri, da, prato gama odit scau, troi de tirame, hteba, des, mea gama odit scau, da, am doar șelba ihos, ragața riske bi da inaharo, controli da e carga da, amis gama gada, e ta escada națului, șeba, e getica la condesor, șem de ginabici, e ghicos, da, isom uabrunos, mesame duke, ragața. Mi-ați spus că s-a gândit. Rada ușii, s-a gândit. Rada Homa gram ahlasi, am dulești, homa arci se confortulei care mua, orive iraclis sa șemtoași. Cum sa ahali premieri, zueli ministre bit, rad ce uzlebeli erau mi-o șemtoavit, da, mi traimest kman chuene bar surte, spizina Ivan, șos magel te dimisrom nominaluri, har, da igavi, șemtoavit gilze, da meore sunt hriu iraclis hari bașule, partiași, ierarhiași magla, magram sartu jamși, ceamukweite bule, anu areuli situația, mai tvrda alaga, ho, oligarh mazina sarcevnut. Nu, albat își picrop să se lagdeba, să văd ce da lagă, să văd da lagă, să magas albat trua cheneb, să magram, asta mi-e mai înzgoniară și mi tragă să fundamentul probleme biact, să văd o jamși, Machori si se va mărui, gaunde ne ridicina, ragza unele bici, centre smo visnet. Risi, da, gereba, sades, dres, mat, sa zoga doi bistui sro, e sari ragaca, șec uli gundi, megobre biarian, colani cargatarian, ertoba, isa, isa, zinita, ragza unele bici, hoela sfridan, ala zeigo, tu cobahi zeigo, tu isiho, hoela sfridan, iho, esro, ragaca, ila paragobe, ragaca, rovitom, ragaca, hteba, da, arasi, nam deși cargatar, da, ichidan, ca ragaca, haribașuli, ragaca, zmultana, drumă, suca, de pe ragaca. Da, scoate, șori, salen, menișna, dres, irak, haribașuli, rude, se ca obrob, da, uca, jurnal. Listeptan garet medist armomadgen leptan, mand cu asetii am gundis hali lideri psați mieceți să șoale bagamol în sacutare și sați leblobebi. Es prezat cu a da marțulit absolutulat. Rimilis care este zalea nișni smogebi. Tirakle cobahice zeta uri, rakle surtier tobarom holod zime pazepsi tulista arastros smurtanet gomas. Este cuenț arsul mați cu cuenă de pirul rixi am cartulot ne bașiți. Ei, hoi să-ți asați silu, nu. Pacioz gata de gomis gans hadeb și la para care ne-am uitat mi-u divaro. A cuenă partia și cu și de democrație, o taragaza rotații principiu, da, am izgamu, hoda, hoga, au, la gaza, este și de democrație, de rotații principiu, da, to YouTube, mașină, de să
Vizina și modul scena, zeta, iscrebs ragațe, vizga de la gebas, mașini iscreba ragața, vizga de la gebas, gunduri, Ivanișu iscreba ragața, vizga de la gebas, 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 და ვა ყო ჩახსაღოთ ხო რა კარგად გადაგიწყვეტი. Თუცა იმ იგივე კითხვა მინდა გავიმეორო რაც ნიკასთან, იმიტომ რომ ძალიან დიდი მღელვარება არის ქართული ოცნების მხარდამჭერებში. პირდაპირ რომ ითქვას გაცოფებული არიან ბიძინა ივანიშვილზე, ნაწილი ღარიბაშვილს მისტერის, ნაწილი კობახიძეს აძაგებს რომ ის მიიღო რაც მას არ ეკუთვნოდა და რასაც ის არ იმსახურებდა და აი მე მაგალითად წამიკითხავს და მომისმენია ქართული ოცნების ძალიან აქტიური მხარდამჭერებისგან რომ ბიძინა ივანიშვილმა გუნდი გაყიდა პარტია ia gaqida da is akhla tsasageb tamash tamashobs ai randomad realistore gogoniat rom ai am jerze tsivanishvili rasakvirvelia pirati ketildgeobis garantit tsiravdes sakutar gunts da mzad iqos ro datmos kveqana romolsats ukve sami vadit ert pironulad martavs erti oligarkhi kho ara me egeti scenarebis armjera მეტიც მგონია რომ ეგეთ ინფორმაციებს შევა თვითონ ივანიშვილი აცელებინებდეს ვიღაცებს. არა, ეგ არის ზღაპარი. ივანიშვილი შეიძლება რომელიც ერთადერთი რამე აინტერესებს ცხოვრებაში ეს არის მისი პირადი უსაფრთხოება და მეტი სხვა არაფერი არ აღელებს და მაგ ინსტინქტებით ცხოვრობს და ამ საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის მიაჩნია რომ მას ჭირდება სრული რაღაც აბსოლუტური ძალაუფლება ყველა ინსტიტუტზე, ყველა რაღაც ძალაუფლების წერტილზე რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს და რასაც მიაღწია და ანუ ეხლა უნდა დავიჯეროთ რომ უცებ ეხლა ეს ადამიანი გადაკეთდა და რაღაც სხვა მოტივები დაიწყო ცხოვრება და ხელიდან გაუშვებს ამას ყველაფერს და ამის წაკეთებს ეგა ზღაპარია. იქნებ იცის რომ წაგებული თამაში ამიტომ რომ საზოგადოებაში წლიდან წლამდე უფრო მეტად იზრდება ფონი უკმაყოფილების, სერიოზული პრობლემების, ეს ეკონომიკა არავისთვის დუხსოცნებისგან ხო? მე ანუ მაგისი რომ ივანიშვილს ივანიშვილი ეგრე უყურებს მაგას თუნდაც რომ ეს არის წაგებული თამაში მე მგონია რომ მას განცდა აქვს რომ ყველა რესურსი მის ხელში არის და საბოლოო ჯამში ყოველთვის იპოვის რაღაცა თამაში რომელიც მას დატოვებს ზედაპირზე და ამ ძალაუფლებას ხელიდან არ გააშვებინებს ეგეთი ტიპაჟი როცა ხარ და განსაკუთრებით როცა ამდენი ფული გაქვს და როცა აი როცა გარემოცვა ყავს აი ის რაც ნახეთ აი ეგ ხალხი თუ ხარ გარემოცული ერთი არო რაღაცა ეს მონური მორჩილება რო არის ყველას გარო იგზნობა და რაღაცა რო შესწინებენ და რო უღიმიან და რაღაცა და მეორე არის კიდე მაგ ხალხსაც ვარენდობი ხო ანუ არ ვიცი თქვენ დააკვირდით თუ არა მაგრამ ეხა მეორე ყრილობა იყო როცა ზის და იდეაში ხო სუთავის ხალხი უზიან და ზუსტად უკან დაცვა უზის ხო პირველ ჯერზე რო უყურე ვერ ვიცანი და მეთქი ვინ არის მეთქი მეორე რიგში რატო შევესიჯდეს მეთქი და მე იგივე ტიპი გარეთ დავინახე უკან ედგა და მეთქი დაცვა იყო და ხო ანუ ეხო რასნი ანუ ამდე ხალხში ანუ იქ ჯერ შესვლაზე ალბათ ჩხრეკენ და ერთი ამბავი ყველა კარებთან დაცხოდეს რაღაცა მაგრამ უსაფრთხოებაზე როგორ უნდა გაჭედილი გქონდეს ადამიანს რომ საკუთარ ხალხში რო ზიხარ და ვითომ ყველაზე სანდო გუნდი და შენი გუნდი და ერთი გუნდი და აი ჩვენი ძალა და ისე ჩვენ დაარქვი პოლიტიკოსები და ლიდერები და დააჯერე რომ არიან. ხო, უკან რო დაცვა გიზის რას ნიშნავს, რომ ანუ რანაირად როგორ გაწუხებს და როგორ გეშინია მაგამის, რომ აი ამ ხალხსაც კი არენდობი ამ რაღაცა მართლა რაღაცა. ყველაზე მონურ მორჩილებაში ვინ წავს იმ ხალხს კი არენდობი. ხო, ამიტომ მე მგონი ვარ არის ეგ ადამიანი, ეგ ადამიანი არის ისაც არის, რასაც უყურებთ, აი ეგ ადამიანია, რომ ეგ ხალხი ევასება, ეგ გარემოცვა ევასება, მათი დამოკიდებულება რაღაცა როგორ ღმერთს ესე უყურებენ, ეგ არის, მაგითი იღებს სიამოვნებას, მაგითი кайფობს, მაგითი ცხოვრობს, მაგითი მუხტება, მანდიღებს ენერგიას. ხო, აი დაცვა რო უზის მაგ ხალხს ეგ არის. ხო და მაგ ადამიანზე დაიჯერო რომ ეხა ეს ადამიანი ძალაუფლებას გაუშვებს ხელიდან, იმიტომ რაღაც დაინახა, არა ნაკლებადში მაგას ჩემი აზრით მისი წარმოადგენაში პირიქით რაღაც. სრული ძალაუფლება მის ხელში არის, ბევრი კარტი აქვს, მათ შორის ფული, სერიოზული რესურსი ესეთ გაჭირებულ ქვეყანაში და ფიქრობს რომ ყოველთვის მოიგონებს რაღაცა თამაშს, რომ დარჩეს ზედაპირზე ძალაუფლება დარჩეს მის ხელში. ხო ამიტომ მე მაგის ნაკლებადჯერა. ეგეთი რაღაცა ინფორმაციები რომ რაღაცა ბიძინა ემზადება ეხა რაღაცა იმისთვის ძალაუფლების გადაბარებისთვის ამის გონია რომ ყოველ ცხაპრები არის. თუმცა შესაძლოა ქვეყნის მართვა სავაჭრო თემად გაიხადოს ისევე როგორც ბევრი სხვა რამ გაუხდია აქამდე. ეს არ არის რეალობას მოკლებული. შეიძლება დაუდგეს, ამდენ მომენტი დაუდგება, როცა წაგების პირას იქნება და როცა ეგ განცდა აღარ ექნება, რომ ყველა კარტი მის ხელში არის და ითამაშებს. არ მაგრამ ეს არჩევნების შემდგომი პერიოდი. მერე შეიძლება, კი, ეხა მგონია რომ არ არის მაგმოუჩი. და ახლა რა თამაში თამაშობს, როდესაც მან დასაჯა ირაკლი ღარიბაშვილი, იმიტომ რომ დღეს ძალიან საინტერესო ჩანართი იყო მთელი ამ ღონისძიების, როდესაც ღარიბაშვილს
ეკითხებოდნენ რომ აი გაგიშვეს თუ რა მოხდა ღარიბაშვილი არ ამბობს სოციალური თავით რომ ის საკუთარ ინებით წავიდა არა და კობახიძე ამბობს და ბიძინა ივანიშვილმაც თქვა რომ საკუთარი სურვილით დატოვა გუნდიო მოკლედ რა ხდება სინამდვილეში არა ხო გასაგებია საკუთარი ინებით არ წასულა კიდე გავიმეორებ რომ არ ვიცი რამდენად არის ეს დაშჯა და რამდენად არ არის სათადარიგო სკამზე გადაყვანა ცოტა ხნით მერე რაღაცა სხვა თამაში დაჭირდეს და იმაში გამოიყენოს არ ვიცი სა თამაში შეიძლება იყოს მაგრამ მაინც ხო ანუ ეს არის მე უყურებ ეს არის გაგრძელება იმისა რომ ივანიშვილი დაბრუნდა პოლიტიკაში ანუ ის იყო რაღაცა პირველი ნაბიჯი ხა ეს არის მეორე ნაბიჯი რაღაცა რეშაფლ გააკეთა გადაანაცვლა ერთი ვოლიერიდან მეორეში გადაიყვანა მეორე აქედან აქეთ ვოლიერში გადმოიყვანა ხო მთავარი კითხვა რაც უნდა დავსვათ ჩემზე არის ის რომ რატო გადადგა საერთოდ ეს ნაბიჯი და რატო გამოვიდა ისევ საჯარო პოლიტიკაში, თუნდაც რაღაც ამ უცნაური ფორმით რა ფორმითაც გამოვიდა. ხო, მან ჩემი აზრით ერთადერთი პასუხი არსებობს, რომ ისევ იქიდან გამომდინარე რა ტიპაჟიც არის, რომ ჩათვალა, რომ ის ძალაუფლებას რაღაცა საფრთხემ უქრებოდა, ან კონტროლს კარგავდა, ეს შეიძლება კავშირში იყოს არჩევნებთან, შეიძლება არჩევნების მიღმა შეგნი გუნჩი ქონდა რაღაცა, არ ვიცი. სანქციებთან, ფინანსურ კაპიტალთან, სადვეძებოთ მიზეზი. სადღაცა არის მან ზუსტად ალბათ არავინ არის ის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ვისაც კი მაგ ადამიანთან შეხება ქონია და ნუ რავი რამდენი მეც ვიცნობ ეგეც, ყოფილი მათ შორის ოცნების ხალხი, ყველა ფიქრობს მაგას, რომ ერთადერთი მიზეზი, იმდენად ეზიზღება ამ ადამიანს, საჯარო ცხოვრება, საჯაროდ გამოსვლა, საჯაროდ ლაპარაკი, რომ ამის უნარი არ აქვს და წაკითხვაც კი არ შეუძლია პრომპტერიდან, რომ ერთადერთი რის გამო შეიძლება ამ ადამიანს ეს გადაეწყვიტა, ეს არის ის, რომ ეს დასჭირდა და შეიძლება დასჭირდა მხოლოდ ახოთ იმისთვის, რომ რაღაცა საფრთხე იგრძნო, რაღაცა საფრთხე იგრძნო, რა და ეს საფრთხე არის ძალაუფლების დაკარგვის ან კონტროლის დაკარგვის რაღაცა საფრთხე. რითი იყო ეს გამოწეული, ამაზე შეიძლება ბევრი სპეკულაციები არსებობდეს, მაგრამ მაგის გამო გადადგა ეს ნაბიჯი და მაგის გაგრძელება ეხლა რასაც აკეთებს. ამას სინამდვილეში რისი ფობია, ალბათ ამას უკვე არჩევნების შემდგომი პერიოდი და მისი საპასუხო მოქმედებები გამოაჩენს ყველაზე მეტად და გასცემს კითხვას პასუხს 30 დეკემბერს, რატომ ვიხილეთ იქ, სადაც სულიყო დისტანციურად. ალბათ არჩევნ წინა საარჩევნო პერიოდშიც გამოჩდება, ალბათ იმ ნაბიჯებიდან ანაბიჯებსაც გადადგავს, ოცნება რას გააკეთებს. და რეებზე წავლენ იმისათვის, რომ ძალაუფლება არ დაკარგონ, მან მაქედან გამოჩდება ბევრი რამე კიდე. თქვენ რას მოერით? აი, რადგან არჩევნების თემატიკაზე გადავედით, აქამდე არჩევნები არ იყო პრინციპული და ძალიან მნიშვნელოვანი ოცნებისთვის, თუმცა რასაკვირველია, ყოველთვის წონადი იყო ეს პროცესი, მაგრამ ყველა თანხმდება ოპოზიციაც, ქართული ოცნებაც, რომ ეს არის ერთგვარი ღირსების არჩევანი და მნიშვნელობა და ფასიც 20-24-ის პროცესის არის ძალიან გაზრდილი. აი, როდესაც შარშან ინდივიდუალური თავდასხმა ვნახეთ თქვენზე და არა მარტო ხო რამდენ ადამიანზე, რა ხდებოდა ჯგუფურად თავს როგორ ესხმოდნენ პარტიებს თუ სუბიექტებს, ესეც ცალკე საკითხავი. აი, ეს მასშტაბი რამდენად მზარდი შესაძლოა იყოს მიმდინარე წელს? ა მე მგონი რომ ყველაფერზე წავლენ ну, когда საკუთარი ვითომ რაღაც შეტარებული კლუბებისა, უამრავი კლუბი ატარდება ამ ქვეყანაში, პარტიები ატარებენ, რაღაც საერთაშორისო ორგანიზაციები რაღაც ყველა კლუბი ცალსახად არჩევნებს, ხარ 50% არ აქვს და არ შანსი არ აქვს 50%-ის აღების, ეგ არის გამორიცხული. მათ შორის ეს თვითონ რაღაცა ვითომ საკონსტიტუციო უმრავლესობას ავიღებ და რაღაცა, ეგ ყველაფერს მაგის გამოძახილებს ზუსტად ისია, რომ მაგის შანსი არ აქვს, ხო? ანუ როგორ შეიძლება დარჩენ ხელისუფლებაში, ეგ არის ის, რომ ან მათ შორის გაყალბებებით იმით ამით სატელიტი უნდა გაიყვანონ ვიღაცა, ვისთან ერთად რაღაცა ტიპის კოალიციას გააკეთებენ, ამით შეძლებენ 50%-ზე მეტი იყონ და რაღაც თავრობის დაკომპლექტებას შეძლებენ და უმრავლესობის დაკომპლექტებას პარლამენტში. ან თვითონ რაღაც სასწაული უნდა ჩაიდინონ და 50% არჩენ, ისე არანაირი პოტენციალიც არ ჩანს და ვერც გამოჩდება, იმიტომ რომ სამი ვადა არიან და აქ არიან უკვე, ანუ ისეთი ხალხისთვისაც კი, ვისაც რა ვიცი, ოპოზიცია არ მოწონს, ძალიან არ მოწონს მაინც, აქ არიან. ან რომლებიც სუამბობენ, რომ მე აპოლიტიკური ვარ, მე პოლიტიკაში არ ვერე. ბუნებრივი ამბავი არის ხა სამი ვადით და მათ შორის ხა უამრავ ადამიანს უკვე ის განსაცაა, რომ თუ მაჩ არის რა, ეხლა მართლა ეს ქვეყანა რაღაცნაირად ეგ ამბიციას უქონდა ჩვენ, რომ ჩვენ ვიყავით მათ შორის გამოყოლი ჯერ კიდე საბჭოთა პერიოდიდან, ჩვენ განსხვავებული ხალხი ვართ, რაღაცა ჩვენ თავმოყარე ხალხი ვართ, ჩვენ თავისუფლების მოყარული ხალხი ვართ, ღირსების მქონე ხალხი ვართ. მიუხედავად იმისა, რომ ხა ამათ რაღაცნაირად ამ რაღაცების ნიველირება მოახდინეს და ამოაყირავეს ყველაფერი, თავდაყირა დააყენეს და შავი თეთრია და სველი მშრალია და ასე შემდეგ, სამი ვადა და მეოთხე ვადა უკვე სადღაც მიდიხარ იმის შუა აზიის ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკებისკენ და როცა რაღაცა არ ვიცი, ხადაობდით ქართველები, ხო
შუა აზიის რესპუბლიკებზე, რომ იქ რაღაცა ვიღაცა ფაშები აზიან თავზე და აქაც რაღაცა მაგმოცემულობას გიხატავენ, ოღონდ რაღაცა იმისი ევროპელობის და რაღაცების სოუსით პერიოდულად, როგორც ახლა რომ ვითომ რაღაცა ევროპისკენ მიყავთ ეს ქვეყანა. ხო, აი მაგრაღაცა ადამიანების შეიძლება ყველაზე პოპულარული შვიდობა მაგას ადამიანები ხვდებიან და გზნობენ რა, მათ შორის კიდე გამერები ისეთი ადამიანები, რომლებიც შეიძლება პოლიტიკასთან ახლოს არ იყოს, საერთოდ ეზიზღებათ ყველა პოლიტიკოსი, ყველა პარტია რაღაცა, მაგრამ მაგას ხვდებიან, რომ ამდენი ხანი ვიღაცა თავზე გაზის ნამეტანია, ღირსებაზე უტყავს ადამიანებს. ხო, მაგრამ აი ღირსებაზე რომ საუბრობთ, რომელიც ქართულ ოცნებას არ აქვს, სამაგეროდ ქართულ ოცნებას აქვს გამძაფრებული სურვილი, რომ პირადი უსაფრთხოება, პირადი კეთილდღეობა, იქ როგორღაც ხმები არ დაკარგონ თორე ბიძინა ივანიშვილის საკუთარ გამოივაჭრებს და ისე დატოვებს მათ შრალზე. მაგრამ ყველაფერზე წავლენ და ეს ყველაფერზე წასვლა ნიშნავს, რომ ჩვენ გვექნება სერიოზული დეზინფორმაციის კამპანია, მათ შორის მაგალი ალბათობით გვექნება ასევე ანტიდასავლური რაღაცა, მიუხედავად იმისა, რომ პირველი პუნქტი 9 პუნქტში რომ არ უნდა იყოს, გვექნება სხვადასხვა ტიპის თემების წამოწევა, რომლითაც ეცდებიან, რომ საზოგადოებაში ხაზი სადღაც ისე გაავლონ, რომ 50%-ზე მეტი მოხდეს მაგათკენ, ეს შეიძლება იყოს ისე რაღაცა გეების თემა. გვექნება ჩემი აზრით და ამის ტესტირება დაიწყეს რაღაცა აფხაზეთის და სამაჩაბლოს თემის წამოწევა, რომ ვითომ რაღაც ტერიტორიუმ თვითონ აღდგენის რაღაც შანსია და მანდ მაგალი ალბათობით რუსები ამათთან ერთად ითამაშებენ და შეიძლება რაღაცა სიგნალები გამოუშვა, რომ ვითომ რაღაც მართლა ეგეთი შანსი არსებობს, რომ რაღაცა დააბოლოვნა ხალხი. და შეიძლება ხიდით ევანდელ სიტყვაში შემთხვევით ესტავენ რაღაც ეგეთ მესიჯებს, ანუ ეგეთი რაღაცები იქნება. მე არ გამორიცხა, რომ იყოს აი გარეჯი საქართველოს მსგავსი რაღაცა, რაღაცა თითიდან გამოწოლითება გამოაგდონ, როგორც ხა ორი ადამიანი წვილა ჩასვეს თავიზოზე ციხეში სრულად უდანაშაულო, ეგეთი რაღაცა მოიგონონ და ვიღაცები გაწირონ და რაღაცა რაღაცა ბოდვის მტკიცება დაიწყონ, როგორც არავის არ ჭირდებოდა იმის მტკიცება, რომ გარეჯი საქართველო, მაგრამ ამ მტკიცებენ, რომ გარეჯი საქართველო გეგონები მეეწინააღმდეგებოდა მაგას. ხო, მაგრამ აი გარეჯი ხომ არ იქნება ღარიბაშვილის ექსკლუზივი, იმიტომ რომ მან დაიწყო და ის ყო ამ პროპაგანდის ავანგარდში და რაღაცა მსგავსი შეიძლება იყოს, გარეჯი კი არა, მაგრამ რაღაცა მსგავსი შეიძლება გააკეთონ. შეიძლება გააკეთონ იგივე როგორიც იყო მაგათ ვალების ჩამოწერას, რომ დაპირდნენ ადამიანებს, ხო, რაღაცა გამოაგდეს უცებ რაღაცა. ხო, ან მაგ გაგებით მართლა ბევრი კარტი შეიძლება გაათამაშონ და მაგ რაღაცებზე წავლენ. თუ აქეთკენ მოხერხდა ძალების კონსოლიდაცია, მაგ შემთხვევაში, ხო, მაგ შემთხვევაში ეს გაშავების კამპანია, რომელსაც მე მოყვება ხოლმე ძალადობრივი რაღაცა ესეთ რაღაცებიც, კი, ბრავ, ყველაფერს იზავენ, ანუ რა ლოგიკით შეიძლება იფიქრო, რომ ეს ხალხი, რომლებმაც უკანასკნელი წლების განმავლობაში ყველაფერი იკადრეს და მათ შორის მართლა ისეთები დარჩნენ, რომლებსაც ბოლომდე სინდიზე ხელი აქვს დაღებული და ნებისმიერ ამაზე ხელს აწერენ და უკვე რამდენი ხანი აღარ გვინახია ოცნებიდან წამოსულები რაღაცა საკითხის გამო, ხო, რაღაცა იქ რაღაცა რომ გადაგვაგდეს პროპორციულზე, ვიღაცებმა ჩათვალეს, რომ რაღაცა, ნუ აი ეგ უკვე მათ მორალთან, იმდენად მათ სინდისთან და იმასთან იმდენად წინანდებოდა, შემოდი რომ ვეღარ გაძლეს და გამოიწიენ, ხო, და ეგეთი რაღაცა გამოსულები იყო ხოლმე და არაფერი არავინ აღარ მოდის, ანუ ყველა ისეთები არიან, ვინც ნებისმიერ ამაზე ხელის მომწერი არიან და ხო, ამიტომ მოლოდინი უნდა გქონდეს, რომ ნებისმიერ ამას იკადრებენ. ეგეთი ხალხი არიან ძალაუფლების გულისთვის და მათ შორის ბევრი იმის შიშით, რომ მე პასუხი არ მოეთხოვოს, იმიტომ რომ ბევრი იპარა, ყველაფერზე წამსვლელები არიან. ამიტომ მოლოდინი უნდა ქონდეს, რომ კი, რა, ყველაფერი იქნება. ყველაფერი რაც შეიძლება წარმოიდგინო, ცუდი, რომ კამპანიას გაკეთდეს, ყველაფერს იზამენ, ოღონდ ბოლოს დაწერონ ის რიცხვები, რა რიცხვებით მათ საშუალებას მისცემ, რომ ისევ ძალაუფლება შეინარჩუნონ. ეგეთ ხალხი არიან. და ქართული ოცნების რეაქციის სიმძაფრე პირდაპირ პროპორციულად კავშირშია ოპოზიციის ძალასთან. როგორ წარმოჩინდება ოპოზიცია და თქვენ ახლა გაერთიანების თემაც ახსენეთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ახალი გაერთიანება თუ შეიქმნება, როგორც მინიმუმ 24 საარჩევნები უპრეცედენტო იმით იქნება, რომ ორი პოლუსი აღარ იქნება ერთმანეთის პირისპირ, რაც მუდმივად გმესმოდა, ხო, ერთ მხარეს ნაციონალური მოძრაობა, მეორე მხარეს ოცნება. გაჩნდება საპერწონე ახალი ცენტრი, რისი ფუფუნებაც ქართულ მომრჩევალს არ ჰქონია. ამ გაერთიანებაზე მინდა გკითხოთ იმ დეტალების შესახებ, რისი გამხალაც ახლა შესაძლებელია, რა ეტაპზეა ეს პროცესი, დასასრულისკენ არის უფრო თუ ჯერ ბევრი საკითხია, მაინც რაღაცა სადაო შესაძლოა, ნუ განსხვავებული პოზიციების საბაბი, მოკლედ რა ხდება. მე შემიძლია მოგიყვეთ მე როგორ უყურებ ამ ამბავს. მე მგონია რომ ზოგადად სასაცილოდ ჩანვართ ყველა ერთად აქეთ ამ ხარეს, როცა თანო ლაპარაკობთ იმაზე, რომ
Caus, an rusului, an pro-rusului, helisupleba, an minimul helisupleba, romelic, pirul helisupleba, romelic, sahat, noi, razet, șelba, razet, pactia, dar, se pase bici ambau, iar, hoi, vrea să-mi șebi camatos, martlarian, rusebi, martlarian, pro-rusebi, mara. Pirul helisupleba, caus, am crezut că am avut o istorie și romelic are, romelic, sa, chartulia, ghiat, a organizeps da titonat armoieps antidastalul propaganda. Acum ne-am zgâuți arcolia. Da, e zari pacte. Chiar n-ai rimis careșe, ubot pacte iar iro, mati gândi că trebuie să gândești că trasla para că beru gurile anzgrebian. Da, și unde acum de gărci te chelisul begeti arcolia, că ira gata criticul gândi că trebuie copilul ara gata, bicați dar data cu biorul mulți gata ieri stara gata, mara eseti ambaui, dastalul termenat trebuie acum de arcopil. Tantu, ca să spun atunci anor, tantu martlag jera. Ruse bigazian tauze, am pro ruse bigazian tauze. Ho, da tan acrața, ca da ula haui am bebigac, lasați pe rabi jeb, imit o ragața, da, imit o ragața. Nu, rau, și asta ți-l ohar. Ce mi-a zis? Ne mețineba, da, mi-a zis, ne-a zis, ce-o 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 zis, Gutspelat, șansi, guacro, odhara, ecuselizaci, odhara, s-a dat odhara, odhara, ecuselizaci, muhtet, eurocaușii, zgapartoibis, șemdeg, da, și s-a zulat bolo, pazași, rogoți, hata, s-a europeni lideri, zahe, zogi, zahe, s-a zulat, s-a zulat, zogi, zahe, s-a zulat, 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 s-a Ucrainele m-au tăiat cele de imbzuian, m-a cholis mizgamoro icarian, cartule de romle bici imbzuian, ca guște de ce s-a zdebluba. Am hahma, muitana, esro, ucepșegulie, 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 Pasebi agari cu aceste trăgăți să gîjeți ar trebui să trăgăți stabiluri pasebi cu normaluri puli condes mărcioriți mere răzăruți evroșe movigă trăgăți cei lobiere pentru că dau idet euroze condes beuratu că te sigur altă bici sistemă condes beuratu că te sigur jandat sau chel misați omi dașe megaro tu rămese ula pară că întâmplă că nașii politici o să fie experte pe să aruți samo calo cu sasul de băsro ezguinda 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 mărcioriți tavari ce mătui să răzăruți ro cam asta se crede tu mă urmă romero Ați mai dau iubă de sapciuta caușiș, da? Sapciuta caușiș, da, ișala, tot mai este sfârșit, avem mașina. Da, nu aveți. Tam o câte vreo bistele să ați leu, lebirați, uiți hore, ce e? Eu, dar uiți hore, ia tau, isu plebași, ce e? Gardai mi s-a rob, sapciuta caușiș, mai manam de chide rusetis imperia, mai armoc, sa sa șole baro, tau, isu pal, gare moși. Gueța, dar ragața vida guenaha, ce în cartolips, rașigua knici, iragam, ugdis, rașigua, magrebi, ragața, a magisa șoleba arconia, da, ehat schimbi, uhot, uhot, da, mogite belco, a navat, practic, magisa șoleba arconia, kinto tau, isuple, biaravat, bolom, temitor, tauze, kidia, este ragața, saptheci, diloretidan, romelice, au zveriți, kawane, italet, veriți, saptheba, uzumul, kawit, suegrevat, ra, rogor, șeiți de ba, Am că gănești scholul de martlat, gindodes, culț pe lat, gindodes, fai șeni și lebi darce, am că gănești gagzelul scholul, da, gindarul idei mai și lebi darce, am că gănești gagzelul scholul. Mi-era că se adgonierul, tu am că gănești scholul pe scholul, am că gănești dragă, s-a arsat, gagzi va sara pirep, pune privat gindarul șeni și lebi și întan gihonen, ho, hrau, s-a văzut, am șeni și lebi, gaizde, pentru că gazați, poate s-a cutar beț, mara, rau, zi, rau, zi, instinct, zi, donez, mă, crom, indarul, rau, ce întan e tati, ho, da, ho, da, ho, da, ho, da, La problemi smoguare bazia, la paracelor, ce înșeileba, ecuselița ce mi-o acție, otimasro, ce înșeileba, da, uite, tu se biseti cu Ana Romla, imat magari, tshoron, eseti mudmiui, saptrizda, imiscoșta, marta tau, isuplebi, urenda, am ca naș, adevăr, martla șezlon, sacutari tau, isrealizație, da, geam și cu Ana Mats, Anahos, Telsoplios, rașe, guizle, rașe, uart, magrebi, tsadot, esi, sezda, cați mari, si se așa, oștebit, magrebi, rogurți, rauiți, arauinarițoda, mi-o rog să o primiți, dar nu trebuie să-mi degru.
რომ იაპონია აღმოჩნდა ტექნიკაში და მანქანათმშენებლობაში მაგარი ან რაღაცა კორეა აწყობდა ყველაზე მაგარ ზრავებს გემებისთვის. ხო, ჩვენც შეიძლება რაღაცა ეგეთი რაღაცები გავაკეთოთ. ხო, და მას ჭირდება თავისუფლება და მას ჭირდება რომ ეს უსაფრთხოების ამბავი მოგვარებული კონდეს და ჩვენ შვილებს მაინც აღარ დაჭირდეს ამ თემასთან ჭიდაობა. აი ეგ გვაქვს ის ერთი ხელის გაწყვეტაზე 6 წლის ამბავი არის მეტი არ არის და ამას თუ როცა იძახიან რომ Panjara, așa zis, am astăzi martla Iazrep, Razier la Parakida, mere și să-i masu brundevi. Ah, ragața, ca da ula haui, am bebi ca croai, ragața, oh, papa, e severa, e severa. Ai am și tu așa vizită. S-a stat silu, ar se vizită. Am tocmai scans, ca de bas, ca scans. Soga, da, ara, mi arau, da, arau, da, sa hele, bagar, o sa hele, didihani, arau, imartu, imize, zis, gamoro, camusaval, imgonia, sa bologeam și mai înțeam, zarebis, consolidația și და მაინც დიდი იმედი მაქვს რომ მაქამდე რაღაცნაირად მივალთ, ამიტომ არავის დასახელება არ მინდა, მაგრამ რაღაც ეგ აი რაც მე რო უყურებ და მიჩენს არასერიოზულობის განცდას და მარტო მე არ მიჩენს, კიდე გავიმეორებ, ბევრს უჩენს მაგას, ეგ რაღაცები არის ჩემი აზრით გადასალახი. გასაზრდელია, მართლა გასაზრდელი არის ეს, რომ ერთი რომ რამხელა მასშტაბის პრობლემას და რამხელა რესურს ვეჭიდავებით იქით ამ ხარეს და მეორეს ხრი აქეთკენ მართლა რამხელა შესაძლებლობებზე არის ლაპარაკი და ამ ყველაფერთან მიმართებაში ჩვენი რაღაცა ყოველდღიური ამბავი და ყოველდღიური კი არა, რა ვიცი, რაც მაგას თუ მივახციეთ ჩემი თაობის პოლიცია, ვისაც ახლა პოლიტიკოსი ქვია, ამიშო ჩემი თაობის ცოტა უფროს, ცოტა უმცროს, მაგრამ თუ მივახციეთ, მაგაზე მნიშვნელოვანი რა შეიძლება გააკეთო ცხოვრებაში ამ საქმეში, რა საქმეშიც ახლა ჩვენ ვართ. ანუ რა შეიძლება იყოს მაგაზე უფრო მნიშვნელოვანი, რომ აი გააკეთო და თქვა, რომ აი ეს არის რა. ანუ წარმოუდგენელი რაღაცა შეგვიძლია დავტოვოთ ამ თაობამ, ვისაც ახლა პოლიტიკოსებს გვეძახიან, როგორც არ უნდა არ უყარდე ვიღაცას და გაგინებდეს და ისა და ისა. ხო, მაგის მიუხედავად, მაგაზე მნიშვნელოვანი შეუძლებელია. რამეთ ეს შესაძლებლობა ხო არც ქონიათ რა, წინა თაობის პოლიტიკოსებს არც ქონიათ და იმის წინა საერთოდ არ ქონიათ. ხო, ჩვენ გვაქვს, ჩვენ გვიდგას ახლა და ჩვენი პასუხისმგებლობა ეს არ გამოტოვა. ნახე, რადგან კონკრეტული გაერთიანების მაგალითი გვაქვს, სამომავლო გაერთიანების და ეს პროცესი მიდის. აი თქვენ, ელენე ხოშტარია, ნიკა გვარამია, ნიკა მელია საუბრობთ ერთმანეთში. Ხო, ამის შესახებ არის ინფორმაცია. Ну, ნიკა მელესთან არ მესაუბრე ჯერჯერობით, მაგრამ მექნება საუბარი ნიკასთანაც კი. ხო, აი ერთი შეხედვით, ჩემი კითხვა საიდან მომდინარეობს, ერთი შეხედვით თქვენ იყავით მუდმივად ხო სიტუაციური მოკავშირეები, ჩვენ ერთად ხედავდით ძალიან ხშირად და ფუნდამენტურ საკითხებზე თანხმდებოდით. ანუ რაღაცა წინაღობები წესით ერთმანეთთან კომუნიკაციაში თუ თანამშრომლობის, საარჩევნო თანამშრომლობის ნაწილში არ გაქვთ. მაშინ რა არის დაბრკოლება, რის გამოც ეს პროცესი ჯერ კიდევ გრძელდება და არ დასრულებულა? თუ ახალ აქტორებს ელოდებით მაგალითად და სხვებთან მიმდინარეობს მოლაპარაკება? არა, მე ზოგადი სურათი დავხატე ხა ამ შემთხვევაში, მაინც და მაინც არ მინდა არავინ ვიღაცა თავის თავზე მიიღოს. ზოგადი ამბავი დავხატე, რაც იგრძნობა და რასაც მათ შორის ადამიანები, ვიგინთი ადამიანებიც გრძნობენ. კომუნიკაცია გვაქვს, ნიკა იყო ხა გვარამია ჩემ წინ და ნიკასთანაც გვაქვს ჩვენ საუბარი და არაერთი საუბარი ქონდა უკვე. ბევრ რაღაცები გავიარეთ, ბევრ რაღაცებზე გავიაზრეთ. ამ შემთხვევაში მე და ლაკას გულისხმობ აქეთ ხარეს და ნიკას მეორე ხარეს გავიაზრეთ, რომ ბევრ რაღაცებს ერთნაირად უყურებთ. მათ შორის ნიკა გვარამიასთან მთავარიაც არის ის, რომ მასაც ეგ წარმოუდგენია, რომ ძალების კონსოლიდაცია არის პრინციპულად მნიშვნელოვანი საკითხი, როგორი განსხვავებულიც არ უნდა იყოს ერთმანეთ შორის და მანდ არ არის რაღაცა იდეოლოგიურ სხვაობაზე და ხედვების სხვაობაზე არის საუბარი. საუბარი არის რაღაცა წინა საარჩევნო ტექნიკურ რაღაც ერთობაზე, რომელმაც რაღაც გამოწვევები უნდა დაძლიოს და ბევრი მიზეზი არსებობს, რატომაც არის ეს აუცილებელი. ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია, რა ვიცი, რეგულარული კომუნიკაცია გვაქვს და ეს გრძელდება თვეებია ლელოსთან, თუმცა ლელოს ახლა ამ წუთში გაცხადებული აქვს, რომ რაღაცა განსხვავებული დღის წესი გიაქვს, საკუთარი იდენტობის შემოვლობით არიან. ხო, დაკავებული. თუმცა მათაც საჯარო თაგდ გაცხადებული, რომ გაზაფხულზე რაღაცა შემდეგ ნაბიჯებზე იფიქრებენ. ანუ არის გამორიცხული, რომ ლელოც ვიხილოთ ხო ამ გაერთიანებაში, როგორც ასეთი ხისტი და გადაჭრი თუ არის ნათქვამი არ არის. ეხლა ამ წუთში პრობლემა ის არის, რომ ეხლა ამ წუთში თქვა რაღაცა ლელოსთან მაგაზე საუბარი არ მიდის კონკრეტულად ერთობაზე, იმიტომ გაცხადებული აქვს სხვა დღის წესრიგი და შეუძლებელია. როცა ჩვენ დავიწყეთ ამაზე საუბარი, მაშინ საერთოდ ზაობა არ იყო ეგეთ რაღაცებზე და პირიქით რაღაცა კრიტიკის და გინების მეტი არაფერი არ მიგა უყურებ. აქ მამი
მივიღეთ, მოდი გასაგებირო აჰკმა მივიღეთ ისეთი, რომ თითქოს რადგან ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ, ესე იგი რაღაცა ჩვენ გვაქვს რაღაცა ამის საჭიროება, რომ ეს რაღაცა ჩვენი რაღაცა ამბავი არის და მე მგონი მაგის შეიძლება გასული წლის თქვენი განცხადებები მახსოვს, ჯერ კიდევ ზაფხულამდე აქტიურად საუბრობდით. შაშანც 2022 აპრილში მაქვს დაწყებული ამაზე საუბარი, რომ ეს არის გარდაუვალი ამბავი და თუ ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს ბუნებრივი ამბავი და ეს არის იყოს რაღაცა ხელოვნური ამბავი, ამას ჭირდება დასთომა და საუბარი ერთმანეთთან ბევრ რაღაცებზე, მათ შორის თემატურ საკითხებზე, შინაარსობრივ საკითხებზე, სადამთხოვით, სადამეთხოვით და არც არ დამთხევა არის რაღაცა ტრაგედია, დამთხევა კარგია, მაგრამ ჯამში მგონია რომ ეხაც მგონია რომ ეგ არის რა ვიცი გარდაუვალი ამბავი არის და მაგისკენ რაღაცნაირად გონია რომ პროცესი მაინც მაგისკენ მიდის. მოდი პოზიტიურ ნოტაზე რომ გადავიხვანო ხა ეს ყველაფერი რაც ვილაპარაკე. ანუ ლელოსთანაც მათ შორის არის თანხვედრა, უბრალოდ ლელო თუ ჩამოყალიბდება იმ ნაწილზე რომ მას სურს გაერთიანებაში ხოფნა. რაღაცა სიტყვაზე 1000 ლარიანი პენსია გაუგებარი ამბავია ჩემთვის სულიად და მე ვჯერ მითქოსე, ანუ ხედებში რაღაცებში არის თანხვედრა, მაგრამ შეიძლება იყოს თანხვედრა უფრო დიდ რაღაცა მიზნებში, რომ შანსი მაგალითად რომ ამ ქვეყანაში დასრულდეს ერთპარტიული ერთპიროვნული მართველობა, რასაც იქ რაღაც ცხრაპურში დეოლიგარქიზაციას ეძახიან, სინამდვილეში არაფერი დეოლიგარქიზაციას ეს არ არის, მაგის შანსი ჩდება მხოლოდ და მხოლოდ იმის შემდეგ, რაც არჩევნებში მაცხდება ქართული ოცნება. მანამდე მაგის შანსი არ არსებობს. შანსი რომ ამ ქვეყანაში იყოს სასამართლო, რომელსაც ნდობა ექნება და არ იყოს კლანისგან მართული და კლანი კიდე ბიზნესგან მართული, ან ვიღაცა ერთი იმისგან მართული, ჩდება მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ოცნება აღარ არის ხელისუფლებაში. მანამ სანამ ეს არის მათთვის ძალაუფლების საყდენები, ისინი ამ ძალაუფლების საყდენებს არ მოშლიან. შანსი რომ ქვეყანაში ჩატარდეს ნორმალური არჩევნები და საარჩევნო სისტემა და საარჩევნო პროცესი ჰქონდეს მოსახლეობის ნდობა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მაქედონი იწყება დემოკრატია და მაგაზე შენდება მე ყველაფერი, მაგის შანსი ჩდება მხოლოდ ნახოთ მას შემდეგ, რაც ხელისუფლება შეიცვლება, იმიტომ რომ ესენი მაგას არ იზავენ, იმიტომ რომ ძალაუფლების დაკარგვაზე ესენი არ წავლენ თავისი ნებით. შანსი რომ ქვეყანაში ხელისუფლება შეიცვალოს, ოპოზიციამ ამჯერზე მაინც უნდა შეძლოს ხმის დაცვა. შანსი რომ რა არის კიდე იქ პუნქტები, შანსი კორუფციასთან ბრძოლაში, შანსი რომ ამ ქვეყანაში დასრულდეს ეს ამბავი, რომ რაღაცა დე ფაქტო პრემიერი იძახის, რომ მამამ ჩუქნის ყოველ წელს ფულს და მამამ გამაფრინა თვითონ და მამამ მიხიდა საათი და მამამ იქნა ეს და აი ეს რაღაცა ბოდვა და კორუფცია არის საბოლოო ჯამში ხა. მნიშვნელობა არ აქვს, იმან მოიპარა სადღაც ტენდერიდან ზმაკაცმა დაუატკატა თუ ბიძინა მაჩუქა, მნიშვნელობა არ აქვს, ორივე კორუფცია არის საბოლოო ჯამში. აი ეგ რო აღარ მოხდეს, მაგის შანსი არის მარტო როცა ხელისუფლება შეიცვლება, იმიტომ რომ თუ არა და აჰა აგერ არიან და უხურებთ, რომ ფეხზეც კიდიათ ეგ რაღაცები თავხედურად გააქვთ. ხო ანუ მაგის ხომ იმიტომ რომ ეგეთ ფუნდამენტურ რაღაცეებში, რასაც მათ შორის ევროკავშირი ითხოვს ჩვენგან, იმისათვის რომ ჩვენთან გახსნან მოლაპარაკებები და ჩვენ დავეწიოთ მოლდოვას და უკრაინას, აი მაგ ფუნდამენტური რაღაცების შესვლის შანსი ჩდება მარტო მას შემდეგ, რაც ეს ხელისუფლება იცვლება და მან შეიძლება დავემთხვეთ ჩვენ ყველა ერთმანეთს, თორე მაგის მიღმა და მათ შორის რაღაც სასამართლოს რეფორმა შეიძლება რაღაც კონკრეტულ საკითხებს, მაგალითად რა ვიცი ხა ნაფიცსაჯულების ინსტიტუტზე მგონია რომ რაღაცა ყოველთა კონსენსუსი არის, ყველა იძახისო კარგიაო და საბოლოო ჯამში მარტო ოცნება არის, ვინც არ აკეთებს, ხო? ან რაღაც ეგეთი საკითხები შეიძლება იყოს, სადაც შეიძლება დავამთხოთ რაღაცებს. რაღაცებს შეიძლება აოცდეთ, რა ვიცი. თუმცა აქტორებს რომ დაუბრუნდეთ მელიას ნაწილს. თქვენ თქვით რომ არ გისაუბრიათ ჯერ, ანუ ხო, ნიკას გაცხადებული ამბავი იყო, ჩერაც მოვისმინეთ უბრალოდ საჯარო განცხადები, რომ ის ფიქრობს ჯერ რაღაც საკუთარი პარტიის გაკეთებას და ჩვენ მერე დავიწყეთ ფიქსო უკვე შემდეგ ნაბიჯებზე, მაგრამ არ არის, მე არ მაქვს პრობლემა, ავით მე მელიასთან კომუნიკაციის ქონია კომუნიკაცია, დაველაპარაკები, არანაირი პრობლემა არ არის მაგ ამბავშიც. უბრალოდ მათი გაცხადებული დღის წესრიგიც, როგორც ნელოსი ხა ამ წუთში არის, ოდნავ განსხვავებული რაღაც საკუთარი პარტიის რაღაცა დღის წესრიგი აქვს ჯერჯერობით. ოთოში მე განსამშება. თუმცა როგორც ნიკა ამბობს, გვარამია მათ აქვთ ერთმანეთში საუბარი და ერთობის ფორმაში ალბათ მნიშვნელოვანი იქნება თქვენი კონტრიბუციაც ამ პროცესში, რა რაღაც გაირკვეს რა ვიცი, დაველაპარაკები ნიკას და არანაირი ამბავი არ არის, გავიგებ რას უყურებს, როგორ უყურებს, რას ფიქრობს, რა ვიცი. და გახარიას ფაქტორზე მინდა კითხოთ, იმიტომ რომ ასე თუ ისე ის არის ღიად და საჯაროდ ოპოზიციურ ველზე, ჩვენ ვიცით მისი საჯარო პოზიციონირება, მაგრამ ის რაც მეტნაკლებად გაუგებარია, ეს არის ის რომ ძალიან ხისტად ამბობს რომ ჩვენ კოალიციური მთავრობა შეთანხმება არ გვექნება არც ნაციონალურ მოძრაობასთან, არც ქართულ ოცნებასთან, ანუ ამ შემთხვევაში ის სვამს ტოლობის ნიშანს. ანუ ამბობს ასეთ რამეს, რომ ოპოზიციას ჯამურა თუ დასჭირდა უპირატესობა ჩემი მონაწილეობით, ნაციონალები ჩემი წითელი ხაზი არისო. მოკლედ აი გახარიას ეფექტს როგორ ხედავთ ოპოზიციურ ველზე, ესეც მაინტერესებს. გახარიას ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ადგილობრივ დონეზე აქვს გაკეთებული რაღაც შეთანხმებები აქვს და რა ვიცი, ჩვენ რა თარიან ზუგდიდში, რუსთავში არიან ჩაულებრივად და ადგილობრივ რუსთავში და ზუგდიდში თუ გამოდით რაღაც იქ რატო არ გამოუვა ვერ ხვდები, ანუ უოთ მეგონი უბრალოდ
Eskisa, magazinul Bishinarsi, Aris, Ragazari, Aris, ne specifiuri, au ce vele, ca să harias românesc, salvat, e gmoț, un sraro, Ragaza, șuașa, arura sapireps, arura, boicotis regim și gada, tutoni, gheps, arcene, zormuzda, procent de meca, gheps, tutoni, da, complexe, un lor, suba spala, meștem, taurobas, magasambobs, da, tu magasarambobs, mașini, moț, și Ragaza, stan, Ragaza, te vezi, coaliții, gagete, ba, ho, ho, da, mant, ho, mere, sakit, hiar, ho, exegeți, Ragaza, pozari, ro, Ragaza, ai, vist, animasta, vinț, tanat, Ragaza, vinț, sucete, Ragaza, imas, imas, tauri, zemara. Iti este acel pozar, magis familia. O echa idee, ragața antichitse de imazero, imazero, cartul odsneba, asta șesa de belia, ragața tanam șumluba, da, masta ragața coaliții, ragața am zgauzit ca câteva tuis, ragața amazet amova, ho, aru, an sulelihar, an rodha, sa sulele, am trage, gadag de bizda, motue bizda, ca s-o gasage, eu vista ruse, ba am denihiz gemere, ide mi-e mi-e vista nega sacmeta, ide șeba ușeb de magasro, i ragața șeba htebodeza. Tu i caraperi arhteba, da, stora duhurep magas, mașin rau, iachet, că mințare, motamașebi, ho, rau, ți mașin, o lasta unde, o lasta unde șegezlos, tamașe, vinți, ghina, naționalul muzeu, ghina, vinți, ghina, isi, hosra. Dar un șeva geamă, te-ai scoară ce un interviu, da, este cartiane, bisa, națelit, sabolod, ase ce am ucali pe bolot, moglet, tu ai picrop, trom, gamu, sa valiaris, politicuri centri, modit pirobit, tu ai misame politicuri centri, radgan vълzi, ahlauri, ase ti chans, naționalul muzeu, ba, salge, sa cutar tamași, sa cutar gamă, jobis platformași, de sa pirzonet, ahali motamașe, bazarze, politicur bazarze, modit ase, tu ai, romelsat, ekneba, ahali, șesad zleblova, romukue, arse, bufka, eridosta, Ragat Sahal Zalazega, că tu s-ar ceva nien. Am și hedef tot cu un zarmat, abis formula. Să dați pe vreun subiect tehnic. Ki, eu unde care ce mi-am bavi, Marto, are articole oari, romit colasac, nana hida, colasac, exurati, dana hul. Pro, s-a văzut geam și egari, colaze, optimalul versia, romit ceileba, daidos, intosazistro, ardai cargos, anti Kosuri, anti-rusuri, pro-dasauluri, arutse, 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 sahelis, dar când arutse, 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 arari Ivanishvilis, ca este tot cat, hmebi romelit arari Ivanishvilis, Ivanishvili ar ți-a igos de magiti arșezlos, zala uplebișena ciunebada, ide ragața otrițeli, ceamși, martlașu oazis, Republica Saudită, ar ixese scurgana. Talian din Madluba, Madluba Zura Stura, cu stres, Madluba s-a interesat interviul stres, Zura Gircicea Parize Susmente, Pirda Pireterși, Ahla Reclamistroa, dar am din imens ucis, au făcut abit Hertmanet, am gerat stumre Viknebian, Nica Parulava, Gheorghe Butikașvili, de sa oțne Bocrelo Bazec, Idev Gava Gzelep Celbărs.